იცით ამათი სახელები? რატო არ იცით აი თქვენ? იცით? ჩემნაირი გიჟები აქვს მეტი აღარ დაბადებულან. მე შევძელი აი ამ ენერგიის დაყენება აქ. ვო ვარდანიანს მე მესია ვეგონი მაგალითად. იმაშიც ვარ, რა ქვია, ოპერის 100 წლის იუბილეის წიგნში წერია ჩემი სახელი. რა აკეთონ რა თუ ეს მარტივია. აი ეს არის ისტორია ვერ დაიწერა. შემღრივე თვალებში. მე აი ეს ყველაფერი გავიარე და დღეს საგვზი ვარ და ვატრაკებ და კიდე გავატრაკებ. <laughs> ქიშვართ როკ-ენ-როლ. ეს არის ვინც ეს ფოტო გადაიღო, ის ტიპი გამახსენდა, მოტოციკლეტისტი იყო ვიღაც მასტი, ის სამთვლიანი რო ყავდა, მოვიდა და გადაგვიღო ფოტოგრაფი, მოვა და გადაიღო ეს ფოტო. და ეს ჩვენი სახლი არის წყნეთში, სადაც მერე ბევრი ტუსოვკები გავაკეთე მე. ეს დედაჩემი, ჩემი და ჩემი პატარა ძმა, მამაჩემი. და ესეთი პერიოდი იყო ეს რაღაცნაირად. არ მძიმე კი არა. ხო რა, ნუ ეს ისე არაკომუნიკაბელური ბავშვი ვიყავი საერთოდ. კი რაღაც ვითომ რაღაცა, მაგრამ ძალიან არ მიყვარდა კომუნიკაცია ხალხთან და ისე მარტო მირჩევნოდა რომ ვიყავი, ან ვიღაც ისეთ მეგობრებთან, ვისაც ჩემი უფრო ესმოდა და რაღაც, მაგრამ ისიც ფეხზე მეკიდა სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ მარტო ყოფნა და მუსიკის მოსმენა ყველაზე მაგრა მევასებოდა, კი, ეს ის დრო არის. Led Zeppelin-ის ის ჩამივარ და კასეტა აი აი მასაკში ვიყავი და მაგარი მოხიბლული დავრჩი Led Zeppelin-ებით მაშინ. საიდან? სხვათა შორის, აი ეს სახლი სადაც არის, მაგის პირდაპირ ცხოვრობდა ია ფარულავა და დათო ფარულავა. ნუ მაგათი ნათესავები და ხშირად ამოდიოდნენ და დათო იყო ჩემი ბავშვობის ძმაკაცი, ცხონებული გარდაიცვალა და მაგან მოიტანა კასეტა, რომ აუ ნახეო რა მაგარი რაღაცა გაეზრო და ჩავართე და Led Zeppelin-ები და მაგრა გაასწორა რა. იმის შემდეგ მომწონდა ეგ აი ზუსტად ის ალბომი მომწონდა, დამოვიწყდა რა ერქვა, მაგრამ ძალიან მაგარი ალბომი იყო. და დედაჩემი მიყვებოდა რაღაცებს აი ამ წყნეთში მახსოვს რაღაც ბიტლსებზე, რაღაცეებზე, როგორ შეიქმნა ეს ჯგუფი, როგორ გახურდნენ და მთელი ბავშვობა მქონდა რაღაც წარმოდგენა, რომ მოდი მეთქი მეც ესე ავდგები მეთქი და დავიწყებ დაკვრას მეთქი და მე რო სადღაც წავალ ვიღაცას მოვეწონება ჩემი დაკვრილი რაღაცას გიტარას მაჩუქებენ, დრამს გვაჩუქებენ, ჯგუფს შევკრიბავთ რაღაცა მერე პოპულარულები გავხდებით და რაღაც მომწონდა ეგეთი რაღაც ზღაპრები და ბევრს ვოცნებობდი რა ბავშვობიდან რა ეგეთ რაღაცეებზე. ეს არის დედაჩემი და მე ხა აქ რა მახსოვს ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ვარ სამი თვის თუ ორი თვის. მაგრამ ეს ფოტოს რო უყურებ, სულ ამბობ რომ რა ლამაზი დედაჩემი ძალიან ლამაზი ქალი იყო. და როგორ უყვარდი ისეც მახსოვს და მაგარი არის ძალიან. მაგრამ ეს სად არის გადაღებული, ესეც არ მახსოვს. უბრალოდ ეს ფოტო მიყენია სხვათა შორის იმაზე. კომპიუტერ, ლეპტოპზეც და იმაზეც ეს ფოტო მიყენია. კი. მაგრამ მოსაგონრად ვერაფერს ვერ ვიტყვი ისეც. დედაზე მოგვიყვებით, როგორი იყო? ხა, დედაჩემი იყო, რა ვიცი, ლამაზი ქალი იყო, განათლებული ქალი იყო და რაღაც ბევრ კეთილშობილ რაღაცებს გვასწავლიდა ჩვენ, მე და ჩემ დას მაშინ პატარები რო ვიყავით. და რაღაცა პირველი დასავლეთური რაღაც ისტორიები დედაჩემი მიყვებოდა, იმიტომ რომ ხა არ იყო არც მაშინ მოგეხსენებათ. იყო ერთი ხაზის რადიო და იყო ტელევიზიაში ორი პროგრამა, რუსული და ქართული. რაც ქართული იყო გამეორება იმ რუსული ვრემიასი და რაღაცები რო პირველ არხზე. ხო, და რა ვიცი, უფრო გვიყვებოდა რაღაცებს, საინტერესო რაღაცებს. ყოველ საღამოს გვიყვებოდა თავის რაღაცებს სულ კითხულობდა და მერე ამ რაღაც თავისებურად გვიყვებოდა, ძალიან მოგვწონდა, როცა გვიყვებოდა ამ რაღაც საშიშ და საინტერესო ადამიანების ცხოვრებებზე თავგადასავლებს და რაღაც სულ ამბობდი, რომ რაღაც ხან მეცოდებოდნენ ეს ადამიანები, ხან მე რომ ამბობდი, რომ იქნებ მეც ეგეთი ვიყო, იქნებ მე რაღაც იგივე დამემართოს რაღაცა, რაც რაღაც ძირითადად ყველა ადამიანის ისტორია საბოლოო ჯამში, ხო? რაღაც მაინც ისეთი არის, რაც არ უნდა იბლატაონ და რაც არ უნდა რქები ამოყარონ და რაც არ უნდა იფრინონ და იგიჟონ, ფინალში მაინც ყველა რაღაც დონეზე ცოდვები ვართ. რაღაც პონტში რო დაუფიქრდები ბოლოში. და რა ვიცი, ხო, ასეთი ისტორიები იყო. აი რაღაც ასაკამდე მშობელი არის. იდეალური. აი იდეალური ადამიანი როგორიც კი შეიძლება დედა მით უმეტეს ასე მგონია. მაგრამ ცოტა რო გიზრდებით უკვე ვარჩევთ რაღაცა ნაკლებს. ანუ ხედავთ რა იმ ადამიანურ ნაკლებს, რომლებიც იმ მათაც როგორც ჩვეულებრივ ადამიანებს გააჩნიათ. აი მე დედაჩემი სადმე ეგ არ მქონია მაგალითად, რომ რაღაც ნაკლი დამენახოს. პირიქით, აი რაღაც პერიოდი იყო დეპრესიაში ვიყავი, ძალიან მძიმედ ვიყავი და დედაჩემმა დამირეკა ერთხელ და რაღაცა ესეთი მისტიკური იყო რა, ლოგინში წევა ვერ ვდგები, ცუდათა ვარ, აი არაფერი აღარ მინდა რა. და დედაჩემის ზარი მაშინ ტელეფონები სახლებში რომ ირეკებოდა და იღებდი, ეგ იყო და დამირეკა და მითხრა რომ ნუ ეჭიდავებიო ცხოვრებასო. მოეშვი და გაყევი დინებას და აუცილებლად სადღაც გამოგიყვანს და თითქოს რაღაც ცა გაიხსნა და ეს რაღაცა ესეთი ზეციური ძალის ხმასავით შემოვიდა ჩემში და ისეთი რწმენა მომცა და ისეთი იმედი მომცა, რომ ეს შეიძლება დამთავრდეს და მართლა მოვდუნდი და მართლა გავყევი ამ დინარეს და რაღაც პონტში ვიბრძენი, რომ გადავრჩი <laughs> და გამისწორდა, მაგრამ აი ერთი უბრალო სიტყვით. აი ესე გადამარჩინა დედაჩემმა იმ ცივ, საშიშ, ბნელ ჩემთვის დეპრესიულ ღამეს. ისე რომ დედას ბევრი ძალა აქვს აბსოლუტურად შვილთან მიმართებაში. აღარ არის დედა? დედაჩემი გარდაიცვალა. კი, 3-4 წელი არის უკვე. ესეთი გამختარი პატარა ქალი იყო და ორი უზარმაზარი ოპერაცია ჰქონდა ჩატარებული. ერთხელ გული გაუჭრეს, ესე გაჭრილი იყო და რაღაც გულის რაღაც ძალიან რთული ოპერაცია გაუკეთეს და სამი კაცის გაუკეთეს და ორი გარდაიცვალა და ეს გადარჩა, თან ეს ყველაზე ხნიერი იყო იმათში და მეორეჯერ აი ეს კუჭი და რაღაცები და ესეთი პატარა ქალი იყო და ესეთი ნაოპერაციელი და ესეთი ძლიერი აღმოჩნდა შინაგანად, რომ უყურებდი, რომ და სულ წარმოვიდგენდი, რომ ხა შენ რო ესეთი ოპერაციები გაგიკეთონ და შენ კიდე ესეთ მატორზე დადგები თუ არა და რა ვიცი, იდგა და ბოლომდე რაღაც თავის ის არის რა, ძალიან ბოლომდე ინარჩუნებდა თავის რაღაც წონასწორობას და სითბოს და დედაშვილურ დამოკიდებულებას ჩემთან ურთიერთობაში. კი. ეს მამაჩემი არის. ეს მე ვარ. მამაჩემი იყო აი დათო რო გითხარით ფარვლაო იაძმა მაგან მითხრა რომ ხე დათოც ისეთი მოშინი ტიპი იყო და მაგან მითხრა რომ ლადიკო ერთხელ ვიდექიო რა პატარა ბავშვი ვიყავი და რაღაცა დილას არ დამეძინა და ჩავიციო და გარეთ გამოვედი და დილის 6 გარიჟრაჟი იყო და ვხედავ ორანგუტანი მოდისოტო ნასვამიოტო და მე ვთქვიო აი ხა დედა და ნუ ისეთიო რა რომ მოაქვსო რა ენერგიით ყველაფერი და ბიჭო რაღაც შემეშინდაო და გავიწიე და ეზოში შევედი მეთქვი სად მიდის ეს კაცი და თქვენთან შემოვიდა და მამა შენი ყოფილაო და ანუ წარმოგიდგენიათ ხო? ნუ აი ესეთი ძლიერი პიროვნება იყო და ნუ სულ ჩხუბობდა, სულ რაღაც ახურებდა, სულ თავის რევოლუციონერი იყო თავის პონტში, ოღონდ თავისებურად და სულ რაღაც მაღალი ისენი ქონდა პლანკები, რომ მე უნდა ყოფილიყავი სულ ყოველთვის რაღაც ძლიერი ის, რაც მამაჩემისგან კარგი და მნიშვნელოვანი დამრჩა ეს არის, რომ ვარჯიში მასწავლა და დილაობით რომ დავრბოდი და რომ ვარჯიშობდი, მაგან გადამარჩინა და სწორი ორიენტირები დამანახა რაღაცები ცხოვრებაში და ნუ იცით რა არის, როცა ეგეთი ჯანმრთელი და ძლიერი მშობლები ყავს, ძალიან რთულია მაგათში სირი გამოხვიდე რა. ან პირიქით ძალიან მარტივია სირი გამოხვიდე, იმიტომ რომ შენ ძლიერი თუ არა ხარ, დაიჩრდილდები რაღაც პონტში, ხო და მე ვიბრძოლე და შევეცადი, რომ მე ჩემი გზა მეპოვა და ჩემი ცხოვრება და ჩემი რაღაცა გამიკეთებინა და მამაჩემი და დედაჩემის დამსახურებით და რა თქმა უნდა ბებიაჩემი და არე გრიგორიანის დამსახურებით მოხდა ეს, რომ ეს შევძელე ალბათ. და მეც რაღაც ძლიერი გენი მოქვს, იმიტომ რომ ის რაც მე გავაკეთე, ეს ალტერნატიული ხელოვნება 80-იანი წლების საქართველო, ეს არა ისეთი აზროვნება აქაური და არა ისეთი გარეგნობა და ჩაცმულობა და მუსიკა და სტილი, ეს ნუ გააკეთო რა თუ ეს მარტივია. ეხა არც არის ამის საბრძოლი, მაგრამ მაშინ ვინ არა ყველა გაიქცა. ჩემზე ლაითი ტიპები რო იყვნენ და პაფსას რო უკრავდნენ და ჩემ თანაზე მისაღები ადამიანები, ისინი გაიქცნენ ქვეყნიდან ხო. და მე რო ეს ძლიერი გენი არ მქონოდა ჩემი სამშობლოსადი სიყვარული და რაღაცა რო აქ შემეცვალა და რაღაც ჩემებური ხედვები, მეც გავიქცეოდი ალბათ და მეც, მაგრამ მე არ გავიქეცი, დავრჩი და შევძელი რომ ეს ალტერნატიული სცენა ისეთი მაგარი გამეკეთებინა, რაზეც დღემდე დგას ეს ყველაფერი. მაგრამ ნუ ქართველები აღმოჩნდნენ აი ეს მშიშარა ხალხი, რომელიც თავის თავს ვერ ელაპარაკებიან სიმართლეს და ადამიანი, ვინც თავის თავს სიმართლეს ვერ ელაპარაკება, ის ვერასდროს ვერ გააკეთებს სწორ ანალიტიკას და ვერასდროს ვერ დაწერს ისტორიას. დროს ვერ მიყვება ჩვენი ქვეყანა, ხვდებით ხო რის თქმა მინდა, იმიტომ რომ საზოგადოებაში ეს ადამიანები, ვინც დროს დააწევენ და სწორ შეფასებებს გააკეთებენ და სწორ რაღაცებს რომ განავითარონ საზოგადოება, ძალიან ცოტა არის. მოკლედ, ვსო, გავაგრძელეთ. ლამაზი დავამთავროთ რა, მაინც. ხო და აი ხო ხედავთ, ჯობია რომ მხარდამჭერი იყო თქვენი? დასაწყისში არ იყო, იმიტომ რომ ვეცოდებოდი რა, ხა მამა იყო და ხედავდა რომ საყურეები და შორტები და გრძელი თმები და ეხა იმ უბანში სადაც თვითონ რაღაცა სიტყვა ეთქმოდა და იქ სულ ისეთი ტიპი იყო და უცებ ესეთი რადიკალური გარეგნობის და აზროვნების შვილი ყავს, რომ რაღაც ის პონტი არის ხო, რომ რაღაც ადამიანებიც იქ ეუბნებოდნენ რომ აი ერთი ის მოხდა რაზე იცი რომ კენგურუ ბავშვებს რო ედები, ჩემი შვილი თეჯი რო გაჩნდა კენგურუ და შორტებით სადღაც წავედი და მოკლედ ბავში ვატარე და აი უბანში განსახილველი იყო რომ კაცმა ჯერ რა ქონდა ეს დაკიდებული რა პონტი არის ესა და მერე კაცმა ბავშვთან ერთად და დედა სად იყო ამ დროს და აი ეგეთი სისტემა იყო. დღეს კი ყველას ეს დაავიწყდა და აღარ ახსოვს და ყველას გონია რომ ბებიამისმა და ბაბუამისმა მესენჯერებში გაიცნეს ერთმანეთი და სულ კაი ტიპობდნენ და Pink Floyd-ის კონცერტებზე დაფრინავდნენ სტამბოლში და ექა და ამათმა არ იციან რომ იყო დრო როცა როკ მუსიკის გულისთვის ხალხს იჭერდნენ პროსტა. და იჭერდნენ და აჯერდნენ ციხეში და აქ ეს არ იციან, აი ეს არის ისტორია ვერ დაიწერა. წარსული არა აქვს ამ ხალხს. ეს ხალხი ცხოვრობს სულ გადარჩენაზე, ლიშ დღეს გადავრჩე, ფეხზე მკიდია ხვალ რა იქნება, ფეხზე მკიდია გუშინ რა იყო. და არც აი ეს არის ამ ჩვენი ქვეყნის ტრაგედია და ჩვენი საზოგადოების, რომ ისტორია ვერ იწერება. წარსულის გაკვეთილებს ადამიანები ვერ სწავლობენ, ამიტომ რომ გაკვეთილებად არ იქმნება აქ. ყველა თავისებურად ხედავს, ყველა თავისებურს ბაზრობს და ისტორია ვერ იქმნება, ვერ იწერება. ეხა იცი რა არის, ამაზე მე შემიძლია ძალიან ბევრი ვილაპარაკო და არ გამოდის რა, ისე რომ ჯობია სხვა თემაზე გადავიდეთ. მამაზე მაინც ვერ გავჩერდით. კარგი, მითხარით, გავაგრძელებ, რა პრობლემა არის. მნიშვნელოვანი ფიგურაა ეხა, ამდენი ბრძოლა, როგორც ვხვდები, მოუწია ბრძოლა მასაც, ანუ რა თქმა უნდა. უნდოდა თუ არ უნდოდა, ამ შემთხვევაში თქვენ მხარეს დადგა, სწორად თუ მესმის, ხო? ჩემ მხარეს დადგა კი არა, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი გულშემატკივარი იყო ბოლოში, იმიტომ რომ მაგასაც დრო დაჭირდა, რომ დაენახა, რომ მე თურმე ვინ ყოფილვარ და მე თურმე რას ვახურებდი და მე თურმე რა პოზიციიდან ვლაპარაკობდი. მაგანაც იმ პერიოდში ეს ვერ გაიგო კარგად და რაღაცეები მერე დრომ და ცხოვრებამ ანახა, რომ თურმე ეს ქვეყანა მე დამეწია და არა მე ვიყავი ამ ქვეყანის ვიღაცა საფრთხობელა, რომელსაც კაროჩე ჭირდებოდა ბრძოლა. პირიქით მე გამოყოლა მჭირდებოდა და არა ბრძოლა, მაგრამ მე გამიმყვა ადამიანები და მე ვიბრძოლე და მე ეს გზა გავკვალე და ნუ მერე თვითონაც დაინახა ეს, რომ ნაღდი ვიყავი და 100%-იანი ჩემ ამბებში. გახსოვთ ეს აღიარების მომენტი? თუ აი რაღაც უბრალოდ თავისით მოხდა და თუ აი რაღაცა ერთი დრო დაჭირდა. შეიძლება გითხრათ რაღაც კიდეც, რაც არა, ჩემ მუსიკას რომ მოусმინა, მიხვდა რომ ეხლა რეცეპტს რომ მოусმენ, ეხლა იქ მიხვდები რომ მე ბრძოლი ხარო და რაღაც თან გაუსწორდა რომ ეს მქონდა სულ ენერგია და მატორი და რომ ჩხუბობდი და პირველი ჩემი სიმღერაც ეგეთი იყო ძალიან მძიმე, ეს აგრესიული, რომ ნაცემი სახეები და დაგლეჯილი გზები და ნუ რაღაც ეგეთი იყო სულ და პროტესტი იყო დიდი რა, იმიტომ რომ მივხვდი რომ მე თუ ამ ქვეყანაში დავრჩი, მე არ შემელა ამ ტყუილთან და ამ სიაფანდებთან და ამ ნაბოზრობასთან შეგუება და ბრძოლა იყო საჭირო და ვინ გაქაჩავდა ამას. უფლის წყალობით ესე მოხდა რომ გავქაჩე რა და გავიმარჯვე კიდევაც რა და ბევრი ადამიანი გადავარჩინე, რომლებმაც მერე ეს როგორ დაინახეს და როგორ განავითარეს თავიანთი საქმე თვითონ იციან, მაგრამ უფალი ყველაფერს ხედავს და უფალისთვის ყველაფერი ნათელი არის, რაც ვინც ვარ, რაც ვარ, როგორც ვიცხოვრე და რაც გავაკეთე. პირველად თქვენ კონცერტზე როდის მოხვდა გახსოვთ? მამა ჩემი ჩემ კონცერტზე არ და დეიდა ჩემი და დედა ჩემი ყოველ ჩემ კონცერტზე დადიოდნენ დაჟე ისე ტუსოვკებზე მოსულან ხარ და ხდის პამადი და ეს ქუდები და რაღაცები რომ მეთქი დედა აქ რა გინდათ. მოვედი ჩემს მოსასმენად მე ვუთხარი ამ ვერ ხედავ რა ხალხია აქ. ძალიან მაგრები იყვნენ და ძალიან გულშემატკივრობდნენ. მაგათთვის კონცერტი იყო ის კონცერტი, როგორც კონცერტი უნდა ყოფილიყო და აქ კიდე იყო ბრძოლა და აქ იყო ომი და აქ იყო რა მთელი ამბები. არა, ეს არის კონტრაბასისტი. მე უკრავდი ბავშვობაში სადღაც 72 წელში ნაკადული იყო ეგეთი ჯგუფი ბას-გიტარაზე და მღეროდი და მერე ეს ჯგუფი რო დაიშალა, რა ვქნათ და მოდი შევიყვანოთ ლადო კონტრაბასისტზეო. და მეც შემიყვანეს კონტრაბასზე და მე რო ვნახე ეს კონტრაბასი, მარტო ნანახი მქონდა, ბრემენელი მუსიკოსები რო არის იქ რო ვირი თუ რაღაცა უკრავს კონტრაბასზე თუ გახსოვთ და მარტო იქედან ვიცოდი ეს კონტრაბასი რა იყო. ხო და მოკლედ რო შევედი მერე მომეწონა თავისი ბოხი ხმის გამო, თავისი რაღაც ის მასიური ენერგიის გამო ეს ინსტრუმენტი და უკრავდი რა ჩემთვის. მერე გადავიდი ნიჭიერთა აწლეტში, მერე კონსერვატორიაში, მერე უკრავდი 7 წელი ოპერაში. იმაშიც ვარ, რა ქვია, ოპერის 100 წლის იუბილეის წიგნში წერია ჩემი სახელი. და ესე რა, მაგრამ მე კონტრაბასისტად ვერასდროს ვერ დავრჩებოდი და არასდროს არ მქონდა სურვილი კონტრაბასისტობა გამეგრძელებინა და რაღაც სოლო პროგრამა, ამ სოლო ჩემი კარიერა ამაზე ამეწყო, ისე რომ. ეხა აღარ უკრავთ კონტრაბასზე? კონტრაბასზე ვერ უკრავ, იმიტომ რომ აღარ მაქვს. იმიტომ რომ კონტრაბასი არის უზარმაზარი ინსტრუმენტი. კონტრაბასს ჭირდება განსაკუთრებული მოვლა და ეხლა იმის მაჩაბელზე ვცხოვრობდი მე ეს ბოლო 20 წელი არის და იქ ეხლა ამის შენახვა და იქ მილიონი ტუსოვკები კეთდებოდა და მილიონი რაღაცები ფიზიკურად ვერ შევძელი და აღარ მახსოვს ვაჩუქე თუ რა ვქ რაღაცა ვქენი მაგ ინსტრუმენტი ვიღაცას და ამით დამთავრდა ამით საუბარი კონტრაბასი ჩემი კონტრაბასისტობაზე. არ გენატრებათ? ხანდახან მენატრება ხმა მესმის. ხანდახან მესმის, აი ეს ხმა მესმის რაღაც სევდიანი მაგარი ხმა. რო არ იტყუება უფრო. ვიოლინოები კიდე რაღაცებს იქ თამაშობენ და იტყულებიან და ეს კონტრაბასი უფრო არ იტყულება. თავისი სიხშირეებით და თავისი ბგერი სიძლიერიდან გამომდინარე. ბიჭები საერთოდ მუსიკაზე რო შეყავთ, ცოტა გუტყდებათ ხოლმე თითქოს. მამაჩემმა ეხლა რო დაინახა, რომ ქერათმიანი ცისფერ თვალება ესეთი ცოტა სხვანაირად მოაზროვნე ვიყავი, ეგრევე შემიყვანა მატარებდა ბოქსზე დავდიოდი, კარატეზე დავდიოდი, ჭიდაობაზე, კლასიკურზე, თავისუფალზე, ყველაფერზე ვიარე. ცხოვრებაში ეს არ გამომიყენებია, ერთი ორჯერ გამოვიყენე სხვათა შორის, მაგრამ აი ესეც ამ ბოლო ხანებში. მაგრამ სულ დარწმუნებული ვიყავი ჩემ თავში ანუ აი არ მეშინოდა რა ჩხუბების და არ მეშინოდა აი ამ ჩხუბში შესვლის და ნუ იმიტომ რომ გამორიცხულია ის რაც მე გავიარე იმ ცხოვრებას, ახლა მშიშარა და ისეთი ადამიანი ვერ გაქაჩავდა. ვიღაცამ მითხრა რაღაცა ამას წინათ მითხრა რომ რაღაცა სიტყვა მითხრა დამავიწყდა და რაღაც ისეთი აი რომ ეპატაჟურიო თუ რაღაც ეგეთი პონტია რომ მე მითხარი, აი პროსტა რა სისულელეს ლაპარაკობ მეთქი, დაფიქრებულ ხარ მეთქი და რა პონტი მითხარი, შეჩემა იმ დროს რა ეპატაჟური ისეთ ჩაგაჯმევინებდნენ რომ 1000 წელი იქეთკენ ვაფშე აღარ გაიხდე რა ანუ ესე იგი რო გამართლონ რომ თვითონ ყლეები არ იყვნენ და შენ იყავი ყლე გაიგე ყველაფერზე მიდიან რომ რა ეპატაჟური ჩაგეცვა და გიარა მერე. აი ჩაგეცვა და გასულიყავი მსახურებით უბანში რა. ერთხელ რო გაივლი და მორჩებოდა შენ ისტორია, დასრულდებოდა. თუ ტრაკი ქონდა მეორე დღესაც გაგიარა, აბა კაი ბიჭი იყავი და ამას ხო ძალა ჭირდებოდა, ამას ხო რაღაცა ჭირდებოდა, ეს ესე თავისით ხო არ ხდებოდა რა. მაგრამ აი ეს ქართველებმა ეს პონტი, აი როგორც ყველა ტიპი რო ზის და პატრონი რო ყოლოდა, ვინ ლასკა, ვინ ისა, რა ქვია იმას, კარუზო ეგ იყო, ვინც იყო, ვინ პელე, ეს იყო ისეთი, ვინ ისა. აი ეს არის რა, აი მძრეველების და ესე ილუზიაში დაკარგული ადამიანების ქვეყანა არის და ეხა მოკლედ ძალიან დავიღალე მე აქაურობით უკვე და მაგრა უკვე ყველაფერი მომბეძდა და აი ახლა რომ მახსენებთ ამ ძველს კიდევ უფრო აგრესია მიჩნდება რომ რეფში მატარეს და რისი გულისთვის ცივილიზაცია რომ ყოფილიყო და ესენი არ დაჩენილიყვნენ წვერებიან ავტომატებიან რომ ყმუილით რო დადიოდნენ და რო ყებდნენ აი ეგეთ საზოგადოებად პროსტა. აი ეს არის ზუსტად ის პერიოდი, როკ-ენ-როლი პერიოდი არის ჩემი. აი ესენი არიან ჯიგრები ძმები. აი ესეთმა ხალხმა გადაარჩინა ეს ქვეყანა, აგე რა. ეს არის დათო ჭავჭანიძე, ეს არის დადა დადიანი, ესა ვარ მე, რომელიც ვაერთიანებდი ამა და ამათი მარტო ეს ჩემი ძმა რეზო ნაჭყებია, ეს ზვია და შენგელია და ეს აი ამ გაგების ხალხმა, რომელიც ერთად ვიყავით სულ და რაღაც დონეზე ბრძოლობდით და ყველა აქედან ყველამ ქიშომ, ყველამ იბრძოლა, ყველამ ისეთები გაიარა. ყველა გააქციეს აქედან. ესენი აქედან აი ყველანი წასულები იყვნენ რეზოს გარდა. და მე დავრჩი ყველაზე ექსტრემალური ტიპი და ყველაზე რადიკალურად მოაზროვნე მე დავრჩი ამ ქვეყანაში და მე ვიომე და ფაბრიკები გავაკეთე და ფესტივალები გავაკეთე, ჩემს სახლში ტუსოვკები და ოქროს ბიბილოები და ყველაფერს მოვედე, რომ აი ეს მუხტი რომ ამ ადამიანებს ქონდათ მაგალითი, რომ ეს ამ ადამიანმა გააკეთა და ესეთი ფენომენი ქართველებს ჩვენ გვყავს და მერე გაებედათ იმათაც. ხვდებით ხო რისი თქმა მინდა? და ეს არ იყო პატარა და რთული გზა. მოკლედ ესენი არიან ჩემი ძმები და ეს არის ყველაზე ოქროს პერიოდი, რაც მე მქონდა ამ ქვეყანაში. და მადლობა ბიჭებო თქვენ ყველაფრისთვის. რა ადგილია ხო არ გახსოვთ რა? ეს დადასთან არის სახლში. ეს დადასთან არის სახლში. და ეს ის პერიოდი არის, აი ეს პერიოდი არის, აი ამ მე ამან და მე გავაკეთეთ ჯგუფი ურჩხული. ეს იყო პანკ-როკი იყო, უფრო ხო ეს პანკ-როკის უკრავდით, ნუ ისეთი არ პოსტ-პანკი იყო უფრო, მაგრამ აი ეს სამმა გავაკეთეთ ჯგუფი. რამე წლის ხართ? აქ არის სადღაც მე ვარ, აღარ მახსოვს. მე ვარ სადღაც 23 2 რაღაც ეგრე ხო, 21 2 რაღაც ეგრე ვარ. აქ. სად ყვეულობდით იმ წლებში თანამოაზრეებს? აი ამ თუნდაც ეს ადამიანები როგორ გადაიკვეთეთ? იცით რა იყო? არ ვიცი, ბავშვობიდან მე მქონდა რაღაც ეს ენერგია, რომ ამ ადამიანებს ვიზიდავდი ნორმალურ ხალხს და ბევრ რაღაცებს მაგანად შემაძლებინა იგივე ეს ფაბრიკა, არ ვიცი, ნანახი გაქვთ თუ არა, მაგრამ აი ეგეთი ჩემი სახლის ტუსოვკები ეს რაღაცები ბევრ ადამიანთან რაღაც დობის ფაქტორი ძალიან მაღალი აქვთ ჩემდამი და რაღაც მომყვებოდნენ, რაღაცებს სწორედ აკეთებდნენ, რაღაცებს ცვლიდნენ ნუ იცით რა არის, მე დასავლეთში ხშირად დავდიოდი და ზუსტად ვიცოდი რა იყო დემოკრატია და რა იყო ნორმალურად იქ არ მოძრაონე ადამიანი ხვდებით ხო? და აქედან გამომდინარე, როცა ეს ქვეყანა დაიშალა, ასეთი შეიქმნა, რომ რა არის ეს დასავლეთი? ზოგს ეგონა, რომ დასავლეთი არის ერთხელ ამერიკაში, ზოგს ეგონა დასავლეთია ემანუელა ფილმი, ზოგს ეგონა დასავლეთია რაღაცა, ხო, მაგრამ დასავლეთი ხო რაღაც ფასეულობები არის, არა რაღაც დემოკრატიულ პრინციპებზე წარმოქმნილი რაღაც ცივილიზაცია, ხო? ხო და ერთადერთი ტიპი აღმოჩნდი, ვინც, ნუ მე ყოველ შემთხვევაში იქ ნაცხოვრები მქონდა და იქ რაღაც კომუნიკაცია მქონდა იქაურ ახალგაზრდობასთან და რაღაც პერიოდი წარმოდგენა მქონდა ამ დასავლეთზე. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ხალხი დადიოდა, სუხიშვილები ვიღაცები, მაგრამ ისინი ჯდებოდნენ იკაროში, მიდიოდნენ კონცერტზე, მოდიოდნენ იკაროსით, მიდიოდნენ სასტუმროში და კომუნიკაცია საზოგადოებასთან ძალიან ცოტა ქონდათ იქაურთან, ხვდებით ხო რისი თქმა მინდა. და მერე რაც ჩემი გამოცდილება რაც იყო, ჩამოვიტანე აქ და სულ მაგას ვყვებოდი და სულ მაგაზე მაგ ფუნდამენტზე შევძელი ამდენი რაღაც გაკეთება ამ ქვეყანაში. რა რითაც ვამაყობ. მაინც მინდა დაგაბრუნოთ ამ კონკრეტულ ფოტოში. ხშირად იკრიბებოდით? ანუ ეს რაღაცა ყოველ დღე ვიკრიბებოდით. ეს ჩვენ ვიყავით ტუსოვკა. ეს იყო ჩვენი ტუსოვკა. აი რაღაცა სადღაც ვიყავით ერთი 100 კაცი სულ. 100 კაცი, 100, ნუ ცოტა იქეთ, ცოტა აქეთ, მაგრამ 100 ხო? და იყო მერე უფსკრული და მერე იყვნენ ისინი. შავებში ჩაცმული, აი ეგ რაღაც წარვები შეღრმული, აი ეგ სულ რა ეჭვის თვალით გიყურებენ და სულ რომ უნდა იმართლო თავი და სულ რომ მაგათ კითხვებზე პასუხი უნდა გაცე და ისინი რას გადაწყვიტავენ უნდა უსმინო. ეს სირები პროსტა და აი ესე მოდიან დღემდე რა, რომ გონიათ რომ იცი როგორ შთაბეჭდილება მრჩება, რომ აი ამათ მართლა გონიათ რომ აი სამოთხის კარებთან ესენი დგანა და ესენი წყვიტავენ ვინ უნდა შეუშვან შიგნით და ვინ არ უნდა შეუშვან და ეხლა ეგეთ ადამიანებზე ლაპარაკი. ნუ მაინც პროვინციად დარჩა აქაურობა. რაც არ უნდა ვახუროთ და ის ვიძახოთ. აი ეს არის რა, იმიტომ რომ ვერ გახურდა ეს ქვეყანა. ხშირად გიწევდათ ჩხუბი? ჩხუბი ეხლა ხშირად მე კი არა, ქურდებს არ უწევდა და კრიმინალებს ჩხუბი, იმიტომ რომ მარტო ეხლა გაგიხრიტავ და ეს შუბგახვრეტილი ხალხი კიდე ერთი ორი ცალი იყო მთელ უბანში, რა, მთელ საქართველოში და იმაზე და დღემდე ისტორიებს ყვებიან. ჩხუბი, ეს ჩხუბი არ იყო, ეს იყო უფრო შიში იმისი, რომ რაღაც უბედურება დიდი მოხდებოდა. და აი შენ თუ ამ ფორმას იცვავდი, უნდა მზად ყოფილიყავი, რომ ეს უბედურება შეიძლება ეხლა გადმოხდეს, შეიძლება ორი წლის შემდეგ გადმოხდეს, მაგრამ შენ ეს დაგემართება და შენ ამისთვის მზად უნდა იყო. ეს უფრო უარესია, ვიდრე ინგლისურად და ამერიკულად რო იჩხუბო, მერე დალიო და მერე წახვიდე ღიღინით სახლში. ეს კულტურა აქ მაინც აზიური ნაბოზრობა არის, რომ აი ეს სულ უნდა მოელოდე, რომ ეს გაბრაზებული კაცი როდის გადმოგიხტება, სად ჩაგისაფრდება, ბოღმა სად გადმოსხავს და აი ესეთი რეგიონია ეს მაინც საბოლოო ჯამში რა. ეს არ არის აი ეს როგორ აგიხსნათ ევროპულ ბრიტანული სკოლა, რომ იქ იჩხუბე, იქვე რაღაცა, მერე წახვედით ერთად დალიე და ეგ გაგება არ არის რა. ისე რომ ძალიან ისეთი პონტი არის აქ. როცა ამაზე ხელს აწერდი, რაც აქ არის, ხო? უკვე იყავი მზად ყველაფრისთვის, რომ შეიძლებოდა ნებისმიერ წუთში შენ უბედურებაში სერიოზულში გახვეულიყავი და ეს ბევრად უარესი იყო, ვიდრე ჩხუბი. მოვრჩით. ეს არის აი 89 წელი. ამას დრო არ აქვს, იმიტომ რომ ესენი არიან მაგარი ხალხი და ვეჩნი ხალხი. ამ ფოტოს დრო არასდროს არ ექნება, იმიტომ რომ მე შევძელი აი ამ ენერგიის დაყენება აქ. და ამ ადამიანებმა ჩემთან ერთად მოვახდინეთ რევოლუცია მუსიკალური და მენტალური ამ ქვეყანაში. ამის იქეთკენ იყო შარვალკოსტუმიანი ხალხი, ჭადრაკის სასახლეზე ლამაზი სიმღერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ჯგუფი ლადო და რეცეპტი. ვინები ხართ? შალვა ხახანაშვილი, რომელიც პარიზში ცხოვრობს, ჯოზეფა, რომელმაც ჩემი ძმა და მეგობარი თავი მოიკლა, ვოვო ვარდანიანი, რომელიც ახმელიაზე რაღაცა დაარტყა დემმა თუ რაღაცა გარდაიცვალა, უმაგრესი დრამერი და უჯიგრესი ბიჭები ყველანი. მაგრამ დღეს აღარ არიან. აი ესეთმა ხალხმა შექმნა ის. იცით ამათი სახელები? რატო არ იცით აი თქვენ? იცით? არც იცით, არც გაინტერესებთ. ამას 61 წლის კაცი მე კიდე უნდა უყვებოდი ხალხს, რომ იცით ესენი ვინ არიან და აი ეს არის ტრაგედია თქვენი და მთელი ამ ქვეყნის, რომ არ იცით. არც იქეთკენ არ იცით, არც აქეთკენ არ იცით და მე ეხა 61 წელი სულ უნდა ვიმართლო თავი, უნდა მოვყო ყველაფერი თავიდან და მერე ან მოეწონებათ ეს, ან არ მოეწონებათ და ნუ კარგით, ხარაშო იყოს ეგრე. პროსტა ისტორია ვერ დაიწერა, საუბედურო ტრაგედია ეს არის და ყველა თავისებურად უბერავს და არის ქაოსი და ვერ მიდის ქვეყანა წინ, იმიტომ რომ ვერ ლაგდება ყველაფერი თავის ადგილებს. აი ეს არის ტრაგედია ამ ქვეყნის, მეტი არაფერი. თორემ ეს ბიჭები სადაც არიან, დარწმუნებული ვარ ხოშიანად არიან იქაც. იცი რა, მესმის რაზეც საუბრობთ, რაც გაწუხებთ, მაგრამ პროექტიდან გამომდინარე. პროექტი, ჩარჩოში უნდა ჩავჯდეთ. ჩარჩოში არა, ჯგუფი ან შექმენ. კარგი, ოკეი. იცი რა არის, აი რომ მიხვიდე ჯონ ლენონთან ეხლა და რო უთხრა რომ ბიტლსები როგორ შექმნე და აი რაღაც პონტში ხო, კარგი დაგიხსნით. ეს არ ჯგუფი არის, მაშინ პროექტს დავექვემდებაროთ. ეს ჯგუფი არის, როცა დაიშალა ურჩხული, წამოვედი მე ჯგუფიდან და ზაზა სახამბერიძე სამწუხაროდ ამ ფოტოში არ მოჩანს. ზაზა სახამბერიძე არის უმაგრესი გიტარისტი, რომელმაც მითხრა რომ ლადო მოდიო, მე შენი სიმღერები მაგრად მევასებაო და გავახუროთო ეს ჯგუფიო. მე ვუთხარი ძალიან გამიხარდება მეთქი ზაზა მეთქი. წავედი დუცხვენებში და ვოვო ვარდანიანი იყო პროფესიონალური დრამერი. არც ჯოზეფ არ იყო პროფესიონალური ბას-გიტარისტი, მე მივიყვანე და ვასწავლე და შალვაც პროფესიონალური კლავიშნიკი არ იყო, მაგრამ ჩვენთან ენერგია ქონდა და გადავწყვიტეთ ერთად რაღაც გავიკეთებინა, მაგრამ ეს შემდგომი ეტაპი იყო. მე ვოვამ და ჯოზეფამ გავაკეთეთ და ზაზამ ჯგუფი რეცეპტი, ლადო და რეცეპტი, რომელმაც ჩაწერა ის ალბომი, რომელიც ხუთჯერ გამოიცა დასავლეთში და ეხლა კიდე გამოცემენ LP სახით კანადაში და ამერიკაშიც მიდის ლაპარაკი, რომ გამოიშვას რომელიღაც ნიუ-იორკის ერთ-ერთი დიდი ფირმა სულ და ამ ალბომის გამოშვება. ეს ერთი ამ ალბომზე. მეორე, აქაც აპირებენ რომ გამოუშვან ეს ალბომი. მოვეწია ცურვილად თავზე ხორცი. დაიხადე კანზე მომეციე შენი ოდოლი გული. და რაც ამ ჯგუფმა გააკეთა, ეს იყო რევოლუციური ამ ქვეყანაში. ამ ალბომს ერქვა ფერადი ფრთოსნები, ფერადი ფრთოსნები, ფერადი ფრთოსნები, დამარხული ცოცხლად მძაფრსუნიან ჭაობის ქვეშ. გთხოვთ. მეც არ გვეტყვით რაღაცა ისეთს, რაც შეიძლება არ არის ყველა ნაშებზე მოვყვები, პაჟალუსტა. არა, არა. აბა რა ვთქვა? თქვენს კავშირზე ეს ხო ასეთი მნიშვნელოვანია, თქვენ თავად ამბობთ ამას, რომ მაგრამ 61 წელი მოკიდეთ ხელი. კი. თქვენ და აი ამ ადამიანებმა, ეხა ამხელა კავშირი გქონდათ სავარაუდოდ, თორე ერთად არ დაიწყებდით ამ საქმეს. რაღაცა ისეთი მოგვიყევით, რაც არ არის ზედაპირზე და რაც ვერ ეცოდინებათ. რა ვიცი ეხლა სხვებს, რაც მარტო თქვენ და ამ ადამიანებმა იცოდით, რა გაკავშირებდათ, როგორ, რანაირად, არ ვიცი. ერთად ამდენ დროს ატარებდით, რა იყო ამაში მნიშვნელოვანი, რატო მოგწონდათ ერთმანეთი, რატო გინდოდათ ერთად ყოფნა და იმ საქმის კეთება? მე რო დავიწყე ამ მუსიკის დაკვრა, ამ მუსიკის მიზანი იყო ანუ მე იმიტომ დავიწყე ამ მუსიკის დაკვრა, რომ მე მომწონდა ეს მუსიკა და ამ მუსიკას აქ არავინ არ უკრავდა და გადავწყვიტე, თუ გინდა გააკეთო რამე კარგად, შენ თვითონ და გააკეთო და გავაკეთე. ამ ჩემ მუსიკალურმა იდეამ გააერთიანა ეს ხალხი. ამ ხალხს კიდე მოყვა სხვა ხალხი. და მერე უზარმაზარი მოძრაობა დაიწყო, რამაც მერე სხვაგან წაიყვანა ეს ყველაფერი და უფრო მასშტაბური გახადა, მაგრამ კონკრეტულად ეს ხალხი. ბო ვარდანიას მე მესია ვეგონი მაგალითად. და მეუბნებოდა რომ შენ მესია ხარ და რაღაცები და ნუ ის ცოტა ეზოთერულ პონტში იყო გასული და ძალიან გენიალური ისტორია დამემართა, რომ ჩემი შვილი სწავლობდა პირველ სკოლაში. და ხო იცით ავტობუსების გაჩერება რო არის პირველი სკოლის პირდაპირ. იქ ვზივარ, როგორც სკამები მაშინ 90-იანი წლები არის, შემოტრიალებული იყო სკოლისკენ იყურებოდა. და ვხედავ ხალხი მოდის ჩემთან ჩერდება, პიჯვარს იწერს და მუხლებზე დგება და ამბებს ატარებენ და ბიჭო მე ვთქვი მეს კი მე ვიცი რომ ვოვა მებაზრებოდა მესია იყავი, მაგრამ ამ ხალხმა საიდან დაწვა ეს პონტი და და მე ვთქვი მომეჩვენა და ბოლოში მოხუცმა ქალმა რომ დიდი ტომრები თუ რაღაცა დადვა დაიჩოქა და მე მეთქი რომ არა მოგატყვილათ ვოვამ მეთქი რაც და გაიწი აქედან თურმე ქაშვეთი იყო ჩემს უკან და იქ იწერდნენ ბიჭო. მოკლედ ესეც როკ-ენ-როლი არის ხო ხვდები და აი ესეთი ისტორიები ბევრის მოყოლა შემიძლია. თუ გინდათ ჯოზეფაზე გეტყვით. ჯოზეფა იყო უმაგრესი ბიჭი იყო. სულ ეჩქარებოდა სადღაც და ვერ ვგებულობდი სად ეჩქარებოდა და სულ სიგარეტს ეწევოდა. ჯოზეფას რატო ეძახდნენ? ჯოზეფა ერქვა და იმიტომ. ისე კახა გუგუშვილი იყო და ჯოზეფ რა. შალვა ისეთი ჩვენი ძმა არის, ეხლა პარიზში ცხოვრობს და ის არის რა ქვია ამ ვიზუალური ხელოვნების ერთ-ერთი უსტაბაში არის თუ შეიძლება ასე ითქვას და საქართველოში ჩამოყავს რაღაც ვიზუალური არტისტები და მიყავს რაღაცებს აკეთებს თავის პროცესებში არის და ხშირად აქვს ურთიერთობა საქართველოში ხშირად ჩამოდის. და აი თვითონ ეს იყო რა, ეს სულისკვეთება იყო რა ნაღდი, რომელსაც პროსტა ვერავინ ვერ იმეორებს სამწუხაროდ, იმიტომ რომ ნაღდი იყო. და აი ეს ბიჭები რო უკრავდნენ და ჩვენ როცა ვრეპეტიციობდით, ერთი რეპეტიციობდით, გქონდათ რამე სივრცე? კი, სივრცეები ქონდა, ჯერ უცხო ენებში გვარეპეტიციებდნენ, მერე ვრეპეტიციობდით სატრანსპორტო სამინისტროში, მერე თამბაქოს ქარხანაში იყო ყველაზე გენიალური. თამბაქოს ქარხანა იყო, რომ თამბაქოს ქარხანა, აი რო ადიხართ დავით აღმაშენებელი თუ რა ქვია ეს გამზირი რო არ იქ რომ მიდის სადგურთან რომ მიდის ის, იქ არის მარცხნივ ძველი თამბაქოს ქარხანა. და ვერ წარმოიდგენთ ამ საბჭოთა კავშირის დაწესებულებებს ყველას ხო თავის ეს უნიკალური კლუბები ქონდათ. თავისი მშრომელების რო კულტურული გართობები ქონდათ და რო შევედით ამ კლუბში და აი ნაღდად მაგარი, აი სტალინის დროს აშენებული ეს უნიკალური ჩუქურთმებიანი, ეს წითელი ხავერდიანი რაღაცა და ეს რო იხსნებოდა და აი ეგ რო აპარატურა რო იდგა და იქ ესენი ყველანი ეწევოდნენ ძალიან მაგრად ჩემს გარდა. და მოკლედ გვაძლევდნენ სიგარეტს. პირველად ვნახე სიგარეტი როგორ მზადდებოდა. იცით თქვენ როგორ მზადდება? ნუ მოკლედ აი ესეთი გრძელი ისენი არის თეთრი და გატენილი არის და მერე ჭრიან ამას. მერე უკეთებენ თავის და ჩვენ გვაძლევდნენ აი ამ გრძელ რაღაცეებს რა და ესენი ტეხდნენ და ეწევოდნენ და ძალიან აი მაგი ეს გრძელი თეთრი ისენი დავამახსოვრდა იმ თამბაქოს ქარხანიდან და აი ეს რაღაცა ენერგეტიკა და დუხი აი ამ 50-იანი წლების და აი ჩვენი მუსიკა როგორ ერთმანეთს რაღაც უხთებოდა რა და მინდოდა მანდ კლიპი გადამეღო, მაგრამ რატომღაც ვერ გადავიღე რაღაც. ნუ ძალიან რთული იყო მაშინ ესე არ იყო რომ მობილურს მიუშვერ და გადაიღებ. იქ კინოსტუდიას ქონდა და რაღაც ვისაც ქონდა ეს რაღაც ვიდეო ისენი მოკლედ არ მოდიოდნენ ჩვენ გადასაღებად. და ამ დროს ჩამოვიდა არტიომ ტროიცკი იყო ესეთი ჟურნალისტი და ჩვენ რო ვნახა ვითხრა რომ აქ ცხოვრობთო თქვენ ამ და აქ დაიბადე და მე კი აქ თავი მგონია მანჩესტერში ვარო აქ როგორ ამ რეალობაში თქვენ როგორ ქაჩავთო რომ ეგრე ხართო და ეგრე დადიხართ და პლუს ასეთ მუსიკას უკრავთო მე ვუთხარი აი ესე უკრავთ მეთქი და ინტერვიუც იყო ჩაწერილი ცხონებულ კახა ერისთავს ქონდა ეგ ისა რა ქვია და გარდაიცვალა მე ვთქვი შევეკითხო შეიძლება დარჩა კიდე ეგ უნიკალური ჩანაწერი იყო ინტერვიუ არტიომ ტროიცკისთან ჩვენ ჯგუფზე 89 წელი იყო ეს მაშინ. ეს არის ფაბრიკა. აი ნახეთ მათ პატარა ეს არის. ჩემი გაკეთებული ფილმია. ჩვენ ცოტა მივჭერით და 30 წამი, უბრალოდ მინდა რომ ანუ დავბრუნდი უკვე, არ მინდა მეტის ნახვა, მითხარით. თქვენ გითხარით რა ხდება, ვინები არიან, რამდენად ხშირად, როგორ მოვიდა იდეა, საიდან, ყველაფერი გვაინტერესებს. ეს არის ფაბრიკა, რომელიც პროექტიც მე, აი ეს გიტარა რომ მიჭირავს, ჩამოვიტანე ტახელესი რო გითხარით, ეს არის ტახელესის განმეორება პროექტი ანალოგი. რა მოხდა? დასავლეთ ბერლინი, აღმოსავლეთ ბერლინი, კედელი. ეს ადგილი ითვლებოდა იმ გერმანიაში გარეუბნად. კედელი რომ მოინგრა, ეს აღმოჩნდა ცენტრი. და აქ მიტოვებული გიტლერის დროს ფაბრიკებში და რაღაც დაწესებულებებში შეიჭრნენ ჩვენი ძმა პანკები და ალტერნატიული აზროვნების ხალხი. და ნაგვებისაგან, რაღაცეებისაგან, აი უფასო რაღაცები რაც ქუჩაში ეყადა, გააკეთეს უმაგრესი ინსტალაციები და ნუ სასწაული რაღაცები გააკეთეს. მე ვთქვი, მოდი თბილისშიც გავაკეთე და რო ჩამოვედი აქ. წარმოიდგინეთ ეხლა 92 წლის ბერლინი და 92 წლის თბილისი. თბილისში არის მარტო ცენტრში ორი სახლის კედელი დარჩენილი, დანარჩენი დანგრეული არის და მოდი რა ვქნათ მეთქი, იცი და აბრეშუმის ფაბრიკაში მივიდეთ მეთქი და აბრეშუმის ფაბრიკაში გავახურებ მეთქი აი ამ ტახელესის იდეას მეთქი. უკვე ნანახი რომ მაქვს, რაღაცა უკვე ის მაქვს, ძალა მომეცა რომ მეც შემიძლია გავაკეთო და მეც რაღაცა გავახურო და შევედით, წავიღე ჩემი დინამიკები სახლში რაც მქონდა, ორი ცალი რაღაცა, თან ისე ნათხოვარი ვიღაცის იყო, ვერტუშკა იმ რა ქვია, კასეტნიკი, განათება მქონდა სკილის საკაიფო. კინოსტუდიაში ნაყიდი რაღაც 10 ლარა თუ რაღაცა უმაგრესი სკილი იყო, რაღაც 10 კილოვატიანი თუ რაღაც ანათებდა მთელ იმას კორპუსებს. ხო და დავდგი ესა და აი მაშინ იყო რომ დავინახე, რომ საქართველო გადარჩება. რატო რა, რომ აი ეს ბავშვები, რომლებიც გამოდიოდნენ გარეთ და ითხოვდნენ, რომ წარმოიდგინეთ, რომ ეს ქვეყანა იყო მართლა ერთ-ერთი, ნუ მესამე იმაზე დაბლა არ ჩამოსულა კულტურა, მეცნიერება, განათლება, ეკონომიკა, ძლიერი იყო საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს შორის, ხო? და ამდენი მეცნიერი ყავდა, ამდენი კულტურის მოღვაწე ყავდა, ამდენი რაღაცა, უცებ ყველანი გაქნდნენ და ქალაქი დაიკავეს ამ წვერებიანმა ავტომატიებმა, რაღაც საშინელმა ხალხმა, რომელიც ყველაფერს გაჟიმვით, შეჭმით და განადგურებით ემუქრებოდა, ხო? და ყველას ეშინოდა ამ ხალხის. და ეს ბავშვებმა, იცით, აი ავტომატიურად დაიწყეს აქ მოსვლა ამ ადგილებში და არ დამაუწყებად ცხონებული მარგომ მითხრა, რომ ჩვენი ძმა იყო ერთი, რომ ლადო, იცი რისთვის მადლობა, რომ სახლში რო ვიყავი, მეგონა გიჟი ვიყავი. აქ რომ მოვედი ამდენი ადამიანი ჩემნაირი ვნახე, აი ამისთვის მადლობაო, რომ თურმე გიჟი არ ვყოფი და ჩემნაირი, ჩემზე უარესებიც არის. აქ რო უკვე დაიწყეს ამ ტიპებმა მოსვლა, აი ხა ხო თქვენც ხო ნახავთ ეს რა ენერგია არის, გოგოები და ბიჭები ცეკვავენ ერთად და ეს თავისუფლებაა და გოგოები და ბიჭები დღესაც ვერ ცეკვავენ რაღაც პონტში ერთად, ხო? და წარმოიდგინეთ მაშინ კიდე და ამ ვიღაც კოსტუმი მოხურილიანმა რაღაცა ამ რაღაც არყები რო ამ არყებს ვეძახდი მოკვტიშე ბოზო. არაყი ეგეთი იყო, დალებდი გვტებოდი რა, ნუ ბევრი ადამიანი დაიბრიდა, აი ამებით რომ მოდიოდნენ ჩამოწეული რეიბანებით, ნუ ფეიკ რეიბანები, მაგრამ თვითონ ხო ეგონათ რომ რეიბანი იყო და მეკითხებოდნენ ძმაო მუზიკალური ბარდელი აქ სად არის და აი ეს დვიჟენიები რო დაიწყო და აი ამ ხალხმა რო უკვე ნელ-ნელა გაბაზრდა რომ ამ ფაბრიკაში ვიღაც სწრანი ტიპები იკრიბებიან და რაღაც უბედურებები ხდება აქ, იმათთვის უბედურებები და იქ ჩხუბები დაიწყო და ერთი ორი ბიჭი დაიჭრა და რაღაცები მოხდა. მე ვხვდი რომ ნუ ეს თენი ხა თუ აქედან არ წავიყვანე და სადღაც უფრო დაცულ შენობაში არ შევიყვანე, ეს ნუ ჩემი პასუხისმგებლობა მე ავტეხე და მე ვარ ამაზე პასუხისმგებელი, ხო? და აი ეს თენი თუ გავიღე და ჩემ სახლში წავიყვანე და შევიყვანე. ლადოს კიდობანი დავარქვი იქ და იქ ის იყო 90-იანი წლები, უკვე ის იყო ერთადერთი სცენა ალტერნატიული, სადაც ტელევიზიები მოდიოდნენ და სადაც არტისტებს ჰქონდათ, არც ფული ხა არ ქონდათ იმის ფული, რომ ექირავებინა და რაღაცა. ჩემი სახლი კიდე იყო სცენა, სულ ლაივ მუსიკა იყო, სულ დიზაინერების ჩვენება იყო და სულ ტელევიზიებს კიდე გაშუქება არ უნდა უბედურება ვიღაცას უნდა რომ კიდე რაღაც კაი გაეშუქებინა, ხო? და მოდიოდნენ მეორე არხიდან ჩვენთან, მოდიოდნენ იბერია ტელევიზია იყო ეგეთი რაღაცები და აშუქებდნენ და ნუ მოკლედ ისეთი უნიკალური მაკეტი გაკეთდა ამ ჩემი სახლის მაგალითზე, რომ უცებ გაეწრო სცენა, სადაც გამოდიან არტისტები, სადაც მოდიან ტელევიზია, ყველას აქვს თავისი ადგილი და ყველა ერთმანეთს ავსებს და ყველა ერთმანეთისაგან იღებს სწორე რაღაცას და მიდის კულტურა წინ. ხვდებით ხო რისი თქმა მინდა? აი ეს პრეცედენტი დავუშვი, მე არც არავინ იდგა ჩემს, აი კიდე ყოველთვის გავიმეორებ, არც პოლიტიკური პარტია. არც მილიცია, პოლიცია, კრიმინალური სამყარო, ვიღაც მილიონერები მაყუთებით რომ ლადიკო, ყველა ჩემს წინააღმდეგ იყო და აი ამ ყველაფრის წინააღმდეგის ფონზე კეთდებოდა ეს ყველაფერი. ქიშო ვართ როკ-ენ-როლ. ვიღაცამ მითხრა რომ ქიშო დღესო ნიუ-იორკში ტელევიზორის ყუთში ცხოვრობს. ანუ ესე იგი აი ეს ქიშო რატო არის აი ჩემთვის ისეთი რა ამოუცნობი ფენომენი. ამოუცნობი რომ ამოცნობ ძალიან ის, მაგრამ ესე იგი საქართველოში მამამისს ჰქონდა ერთი 7 ცეხი ჰქონდა თუ რაღაც, ნუ ფული არ უჭირდათ რა. ფილარმონიაში შედიოდა დირექტორთან ფეხის დარტყმის და გავაბუჭე. და დირექტორი რო ქიშო და ჩვენი ძმა და ჩვენი სიყვარული და ქიშო იყო აი იმ დროინდელი ვინ გითხრათ მე თქვენ არ ვიცი რა, ტოტო კუტუნია თუ რაღაც ბობ დილანი თუ აი რაღაც გინდა დაარქვეთ. ქიშო იყო ბარდი იყო, რომელიც აი ამ ბარდ სიმღერებს წერდა ძალიან მაგარ სხვათა შორის. ამ ნახტომს უძღვნის სიყვარულს, თუმცა სიცოცხლე გულს ისევ სურს. ქვევით ხრამია ის უცდის მათ, ვინც ნახტომს უძღვნის სიყვარულს. მაშინ ვიყავით სამი რა, ქიშო ბარდს წერდა, დადა იყო ვალნას აკეთებდა, აი ცოტა ელექტრონულ პონტში გადავიდა მერე და მე ალტერნატივას უკრავდი რა, ეს სამი ადამიანი ვიყავით და ნუ აი ეს მეორე კომენდანტის საათი, მაგრამ ისინი ძალიან თავის და ძალიან ცოტა ხანი იყვნენ და ცოტა რაღაცებს აკეთებდნენ. აქტიურები უფრო ჩვენ ვიყავით. ხო და ესენი იყვნენ ფილარმონიის ანსამბლები იყვნენ ეს და ქიშოც და დადაც. ნუ ფილარმონია ეხმარებოდა სარეპეტიციო ეხლა მე იქ გამორიცხული ვიყავ ჩემ დანახვაზე, ეგრევე ხელები ესე, კონცერტები არა, რეპეტიციები არა და ისინი ცდილობდნენ რომ მაინც რაღაცა გამოვეჩინე, გამოვეყვანეთ და თუ გამოვჩნდებოდი იქ ისეთი ამბები წყდებოდა რომ მეორეჯერ აღარ გამომაჩენდნენ და ქიშო და მერე მოხდა ისე რომ ამ ბრძოლების და ომების და რაღაცა შურიკა ყავდა მაგარი ძმა გარდაეცვალა ისა. მერე რაღაცები იქ მოხდა უბედურებები, სასწაული, საშინელებები გაიარა ამ ბიჭმა ჩემზე ათასჯერ ვარესები. ხო და გოგო უყვარდა რა იქ სადღაც თემქაზე თუ სადღაც აი იქეთკენ თბილისის ზღვისკენ და იქ რაღაც უბანთან ჩხუბები მოუვიდა და ძალიან მაგარი ამბებში იარა რა ამან რა. და მერე ძალიან სერიოზული პრობლემები გაეზრო და მერე ნუ მოკლედ წავიდა რა, ესე 93-94 წლებში წავიდა ამერიკაში. იმ დროს ვინც წავიდა, ძირითადად იმ ხალხს საქართველოსადმი ძალიან დიდი ზიზღი და იცი რა გაყვათ? გაყვათ უსამართლობის უძლიერესი განცდა, რომ ნუ სხვა ტიპებმა გაიმარჯვეს, სხვა ენერგიები იყო მაშინ და სულ სხვანაირად ჯდიდნენ პროდასავლური აზროვნების ადამიანებს და ხა ბევრმა ამას ვერ გაუძლო. და წავიდა რა, მოკლედ რა და ერთ-ერთი ჩემი ძმაკაცია დღემდე ქართულად არ ლაპარაკობს, პროსტა ინგლისურად ელაპარაკება ხალხს. ნუ აი არც ენას, იმიტომ რომ ძალიან მაგრა გადაუარეს აქ ამათ რა. მაშინ მე კიდე ყველაზე ისეთი ვიყავი, იარკი ყველაზე გიჯი, ექსტრემი, რადიკალი და მე დავრჩი აქ და ყველაზე მეტი მე ვიომე და რა ვიცი, სულ ვეუბნები რომ რა არის ცხოვრება რა უცნაური, რომ წესით ესენი უნდა დაშენილიყვნენ, მე გაქცეულიყავ. <laughs> ესენი გაიქცნენ, მე დავრჩი და ერთმა კაცმა იმდენი გავაკეთე, რაც გავაკეთე, შეგიძლიათ შეხვიდეთ ჩემ მიწურულს და ნახავთ. მოკლედ რა და ეს ერთ-ერთი ის მაგალითი არის, რომ აი ეს იჟი ხო ყავდა, ეს იჟი არის თუ რაღაცა ეგეთი მოტოციკლეტი, ორი ცალი იყიდა და ამითი წავიდა ამერიკაში. ერთი დადო რაღაცას და ჩაიტანა თურქეთში და ეგონა რომ თურქეთიდან თვითმფრინავში ატანინებდნენ ამას. იქ ხო იასნი არის რომ ჯერ გიჟი 20 კილოზე მეტი ბაგაჟს ვინ შეგატანებს. მოკლედ აი ეს სხვა წარმოდგენების ვიყავით რა. მაშინ და რაღაცა ნუ მოკლედ მაგრა იომა ამან თავის პონტში. და ძალიან ბევრი მაგარი სიმღერა დაკარგა ამ ბიჭმა, იმიტომ რომ ძალიან ისინი დადამაც და ესეც არ აგროვებდნენ რა თავის სიმღერებს და არ უფრთხილდებოდნენ რა. და ამას ძალიან ბევრი მაგარი სიმღერები ქონდა დაწერილი და ესე კასეტებზე სულ ჩაწერილი, გადაწერილი, გადმოწერილი და ყველა თითქმის დაიკარგა. რაც მე დამრჩა, აი ეს არის დღეს თქვენ რასაც უსმენთ, ეს არის ჩემი არქივიდან ამოღებული, ის რაც გადარჩენილია, თითქმის ყველაფერი არის ჩემი არქივიდან ამოღებული. აი და ტაქსი ქიშო მე რო ვართ, აი ისინი არის სულ ჩემთან შენახული, ქორქი ამთხოვა, მათხოვა და მერე ერთი კვირის შემდეგ აქეთკენ მასმენინებდა საზოგადოება. ნუ ეს ხო ხვდებით? იმიტომ რომ მე ვინახავდი ამის და ამათმა არაფერი არ შეინახეს აბსოლუტურად და ძალიან სამწუხაროა რომ უზარმაზარი არქივები აი ამათი გამქრალი არის და რა ვიცი, სამწუხარო ფაქტი არის ეს. არ გაქვთ კონტაქტი დღეს? აღარ მევკონტაქტები, იმიტომ რომ აიჭრნენ რა. ამათ კიდე გონიათ რომ აქ მხედრიონია. როგორი სიტუაციაა იცი რომ როცა გარდაქმნები თუ პერესტროიკა რა სიტყვა ვიხმარო ადამიანებმა მიხვდნენ რა ეპოქაზე ვსაუბრობ, ეს არის 90-იანი წლების ბოლო საბჭოთა კავშირმა რო გადაწყვიტა პერესტროიკა მოაწყოს, რომ ცოტათი გახსნას კარები, გაუხსნას კარები ცივილიზაციას. ხო ჩამოვიდნენ იმ დროს მენშევიკური მთავრობის წასული ტიპები ვინც იყვნენ. და ისინი ყვებოდნენ იმ ანეკდოტებს და იმ იუმორს, რაც მაშინ წაიღეს აქედან რა და ეგონათ. რომ დღეს აქ კიდე აქტუალური იყო. აი ზუსტად ესე არიან ესენიც რა. 92 წელში რო წავიდნენ თუ 13-ში, გონიათ რომ კიდე იქ არის საქართველო. ანუ ამათმა ჩემთან ერთად მე როგორც გავაკეთო რა ევოლუცია ამ საზოგადოებასთან ერთად ვერ გაიარეს და ვერ გადმოვიდნენ ამ ახალ ერაში. ხვდებით ხო? ამათ კიდე აი იქ სადღაც არიან. ცხონებული დადაც ჩამოვიდა და საქართველო ინგლისში 20 წელი იყო, არაფერი არ დამართნია და აქ ჩამოვიდა და ერთ წელში დაიბრიდა. მოკლედ ძალიან სამწუხარო პუნქტი არის რა, მაგრამ ეს მოხდა რა. კახა კიკაბიძე ჩვენი ძმა დადას თან ერთად ტაკში გიტარაზე უკრავდა, ეს ჩამოვიდა ცეროზი დაემართა. დაიბრიდა სამწუხაროდ. ეს მაგარი პერიოდი. ეს ფოტო არის გადაღებული ბაკურასი. ბაკურამ გადაიღო ეს ფოტო და ამბობს რომ რატო არავინ არსად არ ამბობს. აჰა, ვამბობ. ბაკურას გადაღებული ფოტო. ეს ის დრო არის, მე ვარ დაბრუნებული ბერლინიდან, 92 წელია და ირაკლი მეუბნება, რომ ყარჩე რაღაც სიტუაციები იყო, რაღაცა მეუღლე ყავდა ლენა, რაღაც პრობლემური პონტები იყო რაღაცეები და მოკლედ დაუკრავო შენთანო ჯგუფშიო, იმიტომ რომ პროსტა ირგვლივ რაღაც, ნუ ძალიან მძიმე სიტუაცია იყო. მე ვუთხარი, შანსი არ არის მეთქი ხა, მამაჩემსაც უნდოდა მაგას ვიმეორებ ყველგან და თქვენთანაც, რომ ბაკურა ხულიგანი გამოდიოდა და რომ გადაარჩინეო რა შენთან ბას-გიტარაზე არამეზე დაკარგეო, რომ სულ სხვა წრეში წავიდა და იქ მიდიოდნენ მერე ზროსლები და ებაზრებოდნენ რომ გუჯა შენი ბიჭი რაღაცა და ეს გიждდებოდა და მერე მოკლედ მე ვუთხარი რატომ მეთქი ჩემთან ბას-გიტარაზე ან შენი რა მეთქი თქვენ ამბებს გაგაკეთებინებთ მეთქი და ბაკურას გავაკეთებინე თავისი მუსიკა რაც მერე რაც მოიტანა ჩემზე კარგად იცით და ირაკლას მე ვუთხარი დავაი რა მოშნათ გავხურდეთ მეთქი ეს და კოტიკა წერდნენ რაღაც ტექსტს კოტე ყუბანიშვილი ირაკლი რაღაცა ჩხაკუნით მოიტანდა ჩემთან რაღაცა ჩანახატს და ვიჯექით და ჩემთან მთელი ერთი წელი აი ამ რაღაცა სვან სონგად წოდებულს ვაკეთებდით რა. და მერე მთელი რეცეპტი ჯგუფით ჩავაწერინეთ ეს მიუნხენში. ჩემი სახე მომერია სევდა სიყვარულის ვრალი მახეწელზე ხელებს ხვევდა მოვერიდე გავიკეცი შველავ თხოვე ალახს მოსახვევში წავიკეცი მოვეჭიდე ბალახ მოუკიდე გავაბოლე დამავიწყდა დარდი ზეზე ფრთები დავიწვი და წყალში გადავარდი ჩემი ცუდი სასიელი აღარაფერს არ გავს ვინც ეხლა არ გაიღვიძებს ის ამ მშობლოს კარგავს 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 ისტორია ეგეთი არის. რომ გურამ წიბახაშვილმა მიიყვანა ამასთან ვიღაცა საბრინა თუ რაღაცა ერქვა ამ გოგოს და იმ გოგომ რაღაცა იქ რო გაიგო რომ ამისი მამა ედუარდთან და რაღაც დაახლოებული პონტი იყო. რაღაცა დიდ გარიგებაზე შეთანხმდნენ და იმათ მოუთხრეს, რომ სამაგერო ჩვენ შვილს შავაწერინებთ მუსიკასო ჩვენ სტუდიაშიო, სადღაც ისინი იყვნენ, იცით რა, აი ნარკომანების და რეაბილიტაციის ცენტრი სადაც არის, აი ეგეთი რაღაცა ორგანიზაცია იყო ეს, რაც საქველმოქმედო რაღაცებს აკეთებდნენ, არ ვიცი. ხო და ჩავედით, ჩემი ჯგუფი დავიყენე რეცეპტი, აი რაც არის კახ, ვინც განახეთ, მაგი ბიჭები და ჩავაწერინეთ, გავაკეთეთ ეს სვან სონგი და ჩავედით ამ მიუნხენში, ამის შემდეგ ერთი წელი ვიმუშავეთ ამ რაღაცა სამზარეულოში ვიდეგით, ვაჩხაკუნებდით, მთელი ეს მუსიკა დავალაგეთ კომპოზიციურად და ჩავწერეთ რა მერე რა და მერე ამ მუსიკაზე კიდე მთელი ამ მე არც მეგონა ეს ასეთ პოპულარული თუ გახდებოდა, იმიტომ რომ ეს ორივე ვარიანტში ბაკურასთანაც და ამასთანაც მე ვიმუშავე, რომ მე ხა ალტერნატივას რო უკრავდი, ძალიან ამოვარდნილი იყო საზოგადოებიდან და ამათ უფრო უნდოდათ რომ საზოგადოებისთვის გასაგები ყოფილიყო და რაღაც ადამიანებთან უფრო ახლოს მისულიყო ეს მესიჯები მუსიკალური, ხო? და ესეთი მუსიკები ჩავწერეთ და გაკეთდა ბაკურას მაგალითზე და სვან სონგის მაგალითზე და შეიქმნა ესეთი როგორც ბრიტ-პოპი არის, ეგეთი კულტურა, რომელსაც ქვია ჯეო-პოპი. თუ შეიძლება ასე ითქვას. და ამის საწყისი არის აქ. და ეს გადაღებული, ეს არის ზუსტად, აი შეხედეთ როგორი დანგრეული იყო. ეს არის, იცით სად არის? ეს არის, ეს ადგილი არის საკრებულო რო არის ეხლა, ხო იცით? და ეს უკან არის, აი ეხა რო არის რაღაცა დანკინიო და რაღაცები, იქეთა მხარეს, აქეთკენ არის მერიოტი, აქეთა მხარეს, ანუ აი აქეთა მხარეს. აქ არის კიდე ესე და აი ეს ვზივართ აქ და გურამამ გამოიარა და ვლაპარაკობდით რა და გურამამ გამოიარა წიბახამ და წკა ჩაგვაკარტოჩქა და წავიდა. ეს ისტორიას დარჩა ეს ფოტო, რომ აი ეს იყო საწყისი ამ სვანსონგის რაღაცეების და რაღაცა ერთობლივი რაღაცეების კეთების. ამას მერე როგორ აირია ეს ყველაფერი სხვა თემა, მაგრამ აი იქ იყო ნაღდი ძმობა და ნაღდი სიყვარული იყო აი მაგ სვანსონგში ჩადებული და ყველანი კოტეც, ყუბანეიშვილიც, ირაკლაც, ვოვა ვარდანიანიც, ჯოზეფაც, მეც, ყველანი აბსოლუტურად აი როცა მაგ ალბომს ვაკეთებდით, მართლა გვეგონა რომ აი რაღაცა მნიშვნელოვანი უნდა გაგვეკეთებინა და მნიშვნელოვანი უნდა შეგვექმნა და მნიშვნელოვანი უნდა გაგვეხურებინა, რა ვიცი. 99, აი ზვიადა ის რა ქვია კომენდანტის საათი ვოკალისტი, ბასი და მაგი. და იცი რა არის რომ მე სულ მაქვს, მე ახალ ადამიანებს ვერ ვიმეგობრებ რა. აი ვინც არიან ჩემები, ხო, არიან სულ 90-იანი წლების ჯიგრები რა, აი ვისაც ჩემი ნახევარი სიტყვით ესმის, იმიტომ რომ ის ცხოვრება გაიარეს და იციან მე საიდან ვლაპარაკობ და ამ ყველაფრის ქვეტექსტი და ამ ყველაფრის შინაარსი უფრო ღრმად ესმით რა. ხო ხვდებით ეხლა მე რა ამას წინათ ვლაპარაკობდი და ამას წინათაც არა, ამას წინათ მგონია და 10 წლის წინ აქ ვლაპარაკობდი და ჩემი ძმა მეუბნება, რაღაცებს ვეუბნები იქ იმან ეს აქ ლადო ესენი მაგენი შენ რაც ეხლა ყვები არც ეს არ იცნობენო, ესენი ბიჭო ახალგაზრდები არიან და დავფიქრდი ეგ სიტყვა, იმიტომ რომ მე ჩემი თავი სულ ახალგაზრდა მგონია და მე მგონი მე ვარ ახალგაზრდა და უცებ რომ თურმე კიდე ვიღაცა სხვა ყოფილ ახალგაზრდა მგონია იმანაც უნდა იცოდეს ეს რაც მე ვიცი და აღმოჩნდა რომ თურმე იმის ფაილებში სულ სხვა ინფორმაცია დაგროვილი და ჩემ ფაილებში კიდე პიზდეცი, თუ შეიძლება ასე ითქვას და ეხლა როგორ შეიძლება იმან ჩემი რაღაცები ისე გაიგოს, როგორც იმ ადამიანს ესმის, ვისთანაც პიზდეცი არის დაგროვილი. ხო ხვდებით რისი თქმა მინდა რა. და ამათ ეხლა ვერც აუხსნი, შეიძლება ვერც მოვყვები, შეიძლება არც არის საჭირო რომ იცოდნენ, მაგრამ როგორ არ არის საჭირო და ეს თუ არ იცი, აბა რას აშენებ მაშინ? რის რაზე დგეხარ აბა? ყველას ყველაფერს მაინც ვერ აუხსნი. არა, იცი რა, აი მაგაზე ვლაპარაკობთ, რომ მაგი უნდა მოკლედ ისტორია ვერ უნდა დაიწეროს და ისტორია ვერ იწერება და ეს ჩემი ტრაგედიაც არის თქვენიც და მთელი ქვეყნის. ხო და ეს ის დრო არ შეშინებული ეს შუაში თოვლის ბაბუა შეშინებული. რავი ჩემი არა, ბიჭი იყო ლოთი. ბიჭი იყო ლოთი. და მაი გეტყვი, ეს არის ის რა ქვია, უნივერმაგი რო იყო, ეხლა რა აღარა ეჩედები და გადა რა ქვია მაგ ადგილს არ. ხო და მაგ კიბეები რო არის მაგ იდგა ნაძვის ხე, ცნობილი ნაძვის ხე იდგა, მანდ იღებდა ყველა. ამ 99-ში არის ხო ეს გადაღებული, 99 მოვიდა და წამოდიო რა ის ვქნათო, გავისე, დავდიოდი და რაღაც ეს მოდი ერთი სამახსოვროც მეთქი გადავიღო თოვლის ბაბუასთან მეთქი რა. გადავიღეთ ეს ფოტო. თოვლის ბაბუის გჯეროდათ გვიანობამდე? აი თოვლის ბაბუის და სპონსორების არ მჯერავს აი ბავშვობიდან რა. და ვიცი რომ ეს ყველაფერი არის ტყუილი. ისე რომ აი ესეთი ბიჭი ვარ მე. მოკლედ მაგარი დრო იყო და ამის შემდეგ იყო როგორი მაგარი ტუსოვკა, იცი? ამის შემდეგ გამოდიოდნენ ვიღაც დიზაინერები ჩემთან. აუ ძალიან მაგარი საღამო იყო, აი ამ ღამეს იყო ძალიან მაგარი ტუსოვკა მქონდა, მახსოვს, აი ამ ფოტოთი მახსოვს ის ტუსოვკა და სახლში მე კიდე რა გავაკეთე, იცი? აი ეს წვიმები რო არის, თუ იცით, ხო? აი მაგისთან გავაკეთე ისეთი მაგარი ინსტალაცია და ფარდები და რაღაც აი რო შემოხვიდოდი, აი ნაღდი ვესტი იყო რა, რაღაც განათებები უცნაური და ეს სანთლები და რაღაცა აი ძალიან მაგარი იყო რა. მოკლედ მაგარი დრო იყო. და ეს ყველაფერი ისე როგორ კეთებოდა, აი სულ გულით და სულ აი ნაღდი და სულ რაღაცა აი ყველაფერში რაღაცა ჩადებული იყო რა. აი ეს პლასმასის ჭიქებიც არ იყო ერთჯერადი მაშინ და არაფერი არ იყო და აი ყველაფერში სხვა და იმას თუ ვინმე მოიტანდა, იმას სულ სხვა დატვირთვა ქონდა რა. იმას თუ ვინმე იშოვიდა იმ სანთელსაც, იმ სასმელსაც, იმ რა ყველაფერს თავისი ის ქონდა რა. ჯიგარი და ყველაფერს სხვანაირად სვავდი და უყურებდი და აღიქვავდი რა, ეს სხვა დრო იყო. მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ ის დრო რამდენადაც გეზიზღებოდათ იმ მომენტში, თავის ყველა უარყოფითი მხარეთ, რაზეც ამბობთ, იმდენად გენატრებათ ეხლა, რომ ვაფშე არ მენა, არა. მაგარ რაღაცას გეტყვი. უბრალოდ ახალგაზრდები ვიყავით და ის დრო მენატრება. აი თუ სიმართლე, რა მენატრება, აი მოსანატრი რა იყო. უბრალოდ ახალგაზრდები ვიყავით და იმხილად მჯეროდა, რომ. მე შემეძლო ქვეყნის შესვლა და იმხელად მჯეროდა, რომ რასაც ვაკეთებდი, ეს იყო ყველაფერი საქართველოს გადარჩენისთვის, იმიტომ რომ მართლა ეგრე იყო. გარეთ რა იყო? გარეთ იყო ეს უბედურება, ეს გაჩხერილი ტიპების ყმუილი და ეს ტროლები და მოკლავ და შეგჭამ და შუბლს გაგიხრითავ და აი ეგ ბაზრები იყო გარეთ. მარტო ჩემი სახლი ანათებდა, მარტო ჩემი სახლიდან გადიოდა ცივილიზაცია. მაშინ ამას სულ სხვა დატვირთვა ქონდა. მაშინ ეს იყო ბრძოლა ცივილიზაციისთვის და ამ ქვეყნის გადარჩენისთვის და წერტილი. ხო იცით როგორც ამბობენ, ისა ომი დამთავრდა მშვიდობის გეშინოდეთო. ანუ თითქოს ეს ყველაფერი ხელმისაწვდომი რო გახდა და აღარ არის აი ეს რთულად მოსაპოვებელი, როგორიც თქვენ დროს იყო. თითქოს ამან რაღაცნაირად დაგდრგუნათ, არ ვიცი, აი არა, მეჩვენება, მითხარით როგორ. არა, იცი რა არის, მე სულ მეგონა რომ ადამიანები რაღაც საზოგადო, თუნდაც ის ხალხი, ვინც აქ დადიოდა და ვინც ამას უყურებდა და ვინც რაღაც დონეზე სწორედ დასკვნებს გამოიტანებდნენ. და მე რო დავინახე, რომ აი ეს ადამიანები, ვინც ამან გაზარდა და გადაარჩინა იმ საერთო უბედურებებისგან, ნარკოტიკების ცუნამი რო იყო აქეთკენ და აქეთკენ იარაღების ტაიფუნები რო იყო და აი ამ ყველაფერს და დილას რო სახლიდან გადიოდი ღამე დაბრუნდებოდი თუ არა რო არ იცოდი და აი ეს იყო მართლა ერთადერთი ნათელი წერტილი ამ ცხოვრებაში და ამ ჩემს მიერ შექმნილ სივრცემ აი ეს უამრავი ადამიანი სწორ გზაზე დააყენა და სწორი ფასეულობები აარჩევინა და შეაქმნევინა რაღაც ახალი. აი იმ ხალხისგან რო დავინახე ეს რაღაცა, რომ იმათმა რა ჩათვალეს, იცით, რომ რახან მე არ ვიყავი აგრესიული და ამ ყველაფერს ესე ვიძლეოდი, ამათმა ეს ყველაფერი თავის თავზე დაიბრალეს. ხვდებით რას ვლაპარაკობ მე? ანუ ჩემი ის ამოჭრეს. ლადოა ვინ არ ვიცი, აი მე დავიწყე ეს და მე ხვდებით ხო რის თქმა მინდა და აი ეს დაუნახაობა რო დავინახე და მერე დაუნახაობა მარტო კი არ იყო, მე დავინახე რომ აი რაღაც მომენტში აი ამ ადამიანებმა სწორედ ვინც აი ეს კულტურიდან აი ამ ჭიდან ეს წყალი დალიეს და გადარჩნენ, ჩემი რაღაც დონეზე განადგურება დაიწყეს და ჩემი რაღაც დონეზე ანტირეკლამების აგორება და რაღაცეები, რომ თავის თავისთვის დაენახებინათ, რომ ლადო რა შუაშია მე ვარ აქ ტიპი და მე ვიყავი მაგარი და აი ეგენი არ გამისწორდათ, რომ დანარჩენი ვერა ფეხები უნდა მომჭაოს. შემხედე თვალებში. მე აი ეს ყველაფერი გავიარე და დღეს აგვზი ვარ და ვატრაკებ და კიდე გავატრაკებ. და იცით ვინები მყავს ნანახი და რა ხალხთან ნაწყენი იქნები, არ იქნები, აბა რომ მე მალაპარაკებენ 61 წლის კაცი კიდე რომ ვინა ვარ, რატო ვარ და ცუდი ბიჭი ვარ თუ კაი ბიჭი ვარ და უნდა ავხსნა რომ აი ეს იმიტომ გავაკეთე რომ ეს იმიტომ და აი მაგაზე ვიღლებენ კიდე და შენ სულ უნდა იმართლო თავი რომ კაი ბიჭი ვარ, ცუდი ბიჭი ვარ და იღლები რა. მე მგონი ეს თქვენი წარმომადგენლობა. ღმერთმა ქნას, ღმერთმა გისმინოთ. მე ეგეც ფეხზე მკიდია, იცი? რაღაცები შემდეგ ისე დავიკიდე ყველაფერი ფეხზე. აი რა არა, ფეხზე არ კიდიათ, ეხლა მე მატყუებთ და რატო არა, მართლა, მე რო ფეხზე არ მკი, არა, რო არ დამეკიდა, იმ ფაქტი დამარტყავდა. მე პროსტო მკიდია და მართლა უფრო მეც ვაპირებ ეხლა რო წავალ ნიუ-იორკში, უფრო მეც გავატრაკებ კიდე, იქ ვაპირებ ვაფშე თავიდან რაღაცების გაკეთებას კიდე და მაგას განახებთ როგორ შევძლებ ამ ყველაფრის გაკეთებას. ნაწყენი ხართ და არ ვიცი. ეგ მერე ძალიან ლამაზი განცდა არის, არა? ნაწყენი. რა თქმა უნდა. ნაწყენი არა. რო გრძნობ, რომ შენს ინდივიდუალურობას და შენ ჯიგარ პონტს რო გრძნობ და რო გრძნობ, რომ რა გარემოში გააკეთე ეს ყველაფერი და როგორი დაუფასებელი და დაუნახავი და როგორ რამდენჯერ გადაგიარეს რომ მოესპეთ და რამდენჯერ ლადაგი ფენიქსივით უფრო მაგარი და ვერაფერი ვერ გიქნეს, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ შემოქმედება და მე თვითონ რაც გავაკეთე, ვამაყობ მაგით და ჩემს ისტორიას რო გადავხედავ და ეს ყველაფერი ხო ვიდეო მასალები, ამას ხო მე ვერ მოვიტყ, ამ ფოტოს მე ხო ვერ მოვიტყულები არა. და ეს ყველაფერი რო არის, რო შეხედავენ და მერე სხვას შეხედავენ, მიხვდებიან რომ ეს ნაღდი არის და ის არ არის. მოკლედ სიტუაცია ესეთი არის. ეს არის ორი ლადო. ერთი არის ახალგაზრდა, ერთი რაც მოგიყევით, იმას რო აკეთებდა და მეორე ეხლა ცხოვრებასთან სხვანაირი დამოკიდებულებით და სხვანაირი პრეტენზიული თვალით. ამათ შორის რა არის სხვაობა? რომ ეს და ეს იგივე სიმღერას უკრავს, იგივე გულით, იგივე ჯიგრით და იგივე ტიპი არის დარჩენილი. და ამაზე ბრძოლა იყო სერიოზული. და მე ეხლა რაც ვარ, ხო? აი ესეთივე ვიყავი ბავშვობაშიც. შეიძლება მოგწოროთ, მაგრამ თქვენ თქვენ თავზე იღებთ. მე თქვენთვის არაფერი არ მეგითხარით, პროსტა ზოგადად მუსიკალურ პუნქტში დანარჩენი ფეხზე მკიდია. ეს ისტორია არის ძალიან ლამაზი ისტორია აი ეს პერიოდი განსაკუთრებით, ეს არის ჩეხური გიტარა. ამ ჩეხური გიტარის ისტორიას მოყვები შეიძლება? ეს ჩეხური გიტარა მამაჩემს უყიდია, სადღაც რესტორანში იჯდა და ვიღაც წიგნებს მოუტანიათ 25 ლარად. და მერე ეს გიტარა სადღაც იდო და სადღაც წაუღია და დავტოვებია ეს გიტარა და არავის არ ახსოვდა. მოვიძიე ეს გიტარა. აღმოჩნდა მამიდა ჩემთან იყო. წამოვიღე ეს გიტარა და აი ამ გიტარაზე დავწერე პირველი სიმღერები. ეს არის ჩეხური გიტარა და აი ამ პირველი ჩემი მაგარი სიმღერები ისე მუქდება მორიგი ღამე, ნაცემი სახეები, ის რა ქვია, მოდი მალე ამ ქალაქში დღეს მეფობენ მგლები და ისინი, აი სულ ყველაფერი აი ამ უნიკალურ გიტარაზეა დაწერილი. ეს უკვე არის ადამიანი, რომელმაც ამ ადამიანთან ურთიერთობაში შეინარჩუნა ის ბალანსი და ის მეობა, რაც აი ამ ადამიანს ჰქონდა თავის დროზე. იმ ყველაფრისდა მიუხედავად, რაც მის ცხოვრებაში მოხდა.